გამოყვიარა ისა. მე უყვარვარ გოგიასა. ო, მეც მიყვარს გოგია. შენ სხვა რა მღალატო ბიჭო მანდა, ჰა? აბა მითხარი. ცოცხალი რო იყო, მაშინაც უყვარდი ქალო, მაგრამ ხო დადიოდა ქალებში? შენ რა იცი რო დადიოდა? ე უნდა გავისწრო ერთი ვერ გავიგე, შენ ხო არ გავიცნებ ესა ჩემი სახელი რო არის, ჰა? ჩემი შვილისაც არის. მე მიეთქვენი სამეღრა შენი პაუზი გარეშე არ გაგინო, შენი არა ისა კიდე მამის და შვილ დააყენეთ და დაეყარენით. დაღლილი ვერ უნდა დავიძინო მე ეხლა. შვილო! ახ კაცო, როდის გამახსნენებ შამოში ხორცის მაღაზიას? მაგას აჭირდება, იცი? რა? ჯანმრთელობის დასკვნა ჭირდება. ვა, ჯანმრთელი ხორცია ბიჭო. ხორცი კია ჯანმრთელი, მაგრამ შენ ჯანმრთელი ხარ? არ მგონია რაღაც. ის ელოდები? ნანულასა, ვისა კი არა და არავისა ისეცა. რა ქვია თქვენა? აი ახლა ბიჭო თუ ჩოგცხეს ჩანთა თავში, ვერ მიცანია რა? უი, როგორ არ გიცანი კაცო, მაგრამ ვაიმე. ამ გათახსირებულს უყურე ერთიო, ეს ვინ მანტრია? ნანულა იმას შაურიგდეო და ვიღაცა გათახსირებულთან ერთად მეეთრა. ეტყობა არ გამოიყვა ის გოგო. გიჟი ხო არა ხარ? მიდი დაყარე კურმარილი კაცო. აი ხო, მოდი ახედი. დავედით. არ შეგვატყო სოფლიდანოა. ალო! გამარჯობათ! ბატონი გიჟი დათუაბზანდები? მე რომელი ვარ? მე მოგელი ვარ ჯამანია, გამიგე? ყოფილი შენი ცოლის ეგრეთ წოდებული უქმრო ზიას თაყვანისმცემელი და პრინციპში უკვე საქმრო, ხო? ხო და ერთობ მართებული საკითხი მაქვს მე. რა თქვი? სიცხვილი ახლა ქალ ბატონი ეთერის და ხო არ შემიგინები მიამხილა კაცი. იქა მიეცია და მიეცია. მამეცი მეთქი ტელეფონი. უტა-ებო თქვენა. ალო! ხო! გიჟი და თუ ახარ? ეთერა ვარ. აბა მამის მინე ახლა შენა. მოყევი აბა გოგო როგორ იყო? კოლა მოიყვანა რომანტიკულ ვახშამზე ნანულა. აბა მიდი. აიყვანა, მაგრამ რა ქნა, მიხიდეც მაგათ. მე არ მეგერეკნა ეგეთი კაი შენახაობა გამამაბარე. დააცადე ხო ხედავ ყვება. ვა კაცო. იგეთი გამაფრაჭული იყო ნანულა, იგეთი რომ კოლამაც კი ვერ იცნო. რასო კაცო, ი თავზე არაფერი ედო, აჩამაჩანო აცვია ხოლმე. თუ დააცდი ხო ხედავ რო ყვება. შენა ჭამე ჩუმათა. ხო და მოусმინე ხო? მერე გოგო მერე სულ შემოვიდნენ, დასხდნენ. და მე მგონა რომ ეხლა მაღრის მეთქი კოლა საუკეთესოებს. ის იკითხა, ეს იკითხა. ბოლოს ხახვი და პური მაატანინა და თავიანთი აჯაფსანდალისთვის დიდი მადლობა. რას ამბობ გოგო? თავისი აჯაფსანდალით მოვიდნენ. არ შერცხვათ. შერცხვათ არა ისა კიდე. მერე რაც არ გამოყარა მზია მაგარეთ. კარგი ხალო, რეებს იძახი, მეზობლები არიან, სადმა გაეყარა. კიდე კაი, სამზარეულოში არ შევარდნენ და იქ არ გაამზადებინენ თავისი ხელით და საჭმელი და სასმელი. აი დედასა. კარგი. ვიცით რომ კოლა წუწურაქია, მაგრამ იმას მაინც ახვდება. აი ზოგიერთებით განსხვავებითა რომ რომანტიკული ვახშამი მოუწყოს ცოლსა. რის თქმა გინდა მაგითა? რისი თქმაც მინდა ეგ მე ვიცი. აი, გოგია, შენი სული ცხონდა. არ შეიძლება რომ რომანტიკულ ვახშამზე შენ დაპატიჟო ერთხელ აი შენი ცოლი და დავისვენოთ შენცა. დავისვენოთ ჩვენცა და იქნება შენცა მანდა. გოგიას ჭირი გეცეს შენა. რა კიდე რა თქვი ვერ გავიგე კარგათა? არაფერიც არ ვთქვი, რაც მინდოდა ისა ვთქვი მე. არა წამორა კაცო რა წამორა აი ნერვები არა მაქვს წამოვალ მე ციუროსში და იქ მაჭამე რამე. წამოდი ხო და ნუ გაცოფაობთ მაშინ. არაქი წამოდი რაღაცა იჭამ მანდ კაცო. წადი ხო, წადი. რაში მჭირდები ნეტა აქ, ხო? რისი გამკეთებელი? სადაკა? ჩემი სახლი არ დაგავიწყდეს ეკა. მიდი გაცი. ამაეწყო გოგრასავით აკა. ანუ მიდი გადამისვი ერთი პურზე რა, აი რა, ბადრიჯანი დრესინგი გამიკეთე. მე ყიდე ეცეთ მაგათა რა, დრესინგი არა ისა კიდე მაიგონებენ ხოლმე. გებრიელი ხელი კი გააგდა, რაც გინდა დაუძახე რა. ხო არა? ხო, ხო. ო, მთავარ შევპოვარა და კიდე მარ უაირჩია უქმრო მზიამა. შენ არ უარ იყავი იქ ალბათ მაგიტომ არ გაახსენდი, ხო? ხო? მერე შესად იყავი. რაც არ შეახსენე ჩემი თავი. არც მე არ ვიყავი იქა და ხო, კარგი არ გეჩხუბები. გაჭრა რა რომანტიკამა. კარგი იყო გუშინა. ვაიმე კოლა. ო. აი ამ ხნის მანძილზე არა. ხო. პირველად ვიგრძენი თავი ნამდვილ ქალად. ხო, არა ჩემო ციცინათელა. რაო? ბიჭო, შენ აი ამ შენი ძველი შეყვარებული სახელებს ნუ მეძახი. განა ვერ მიხვდი, რომ გააერთიანე ციცინო და ნათელა. ვინ აქ არის? ერთი ჯემალა ციცინოზე და ჟორას რათელას იდა კიდე. მე იმ ბუშა გადარე ის გამერუანათებს, ძირო ციმციმებს ასე, ო. ისა? ბოზები და ტარაკნები შენ გვარში კი მაიკითხე. მოკლედ არა, ვერ ჩაიგე ერთი დღე რომანტიკა რა, რა იყო რა დამცეცხლე ქალო რა. მიდი აი სენიორი დაარჩიე და ბულგარული. აჯავსანდალი უნდა ჩავდო. მოდი მოგისიყვარულო ცოტა. მაიცა კაცო, რა დროს სიყვარულია? სადაცაა წყალი ადუღდება, სანამ ადუღდება, ეგენი დარჩეული უნდა დამახვედრო. ძაღლო, გაიო, გავარჩე, დანამოიტანე მიდი. ჯედა ბიჭო, რა ამბავი ნაგავია ეს, რა ამბავი ნაგავია? ეს სტუმრები კიდე რომ მოდიან, სიცხულია კაცო, იმას ხო არ ვეტყვი რომ ფეხზე გაიხადეთ მეთქი, სიცხულია, მაგრამ თვითონაც ხო უნდა შემოვიდნენ ეს დალოცილები, გაწმენდილი ფეხსაცმელები და ტალახენები თუ არ შემოვიდნენ, ხო შეიძლება? ამას უყურე შენ, რა ამბავია კაცო? არა, ცოტა მოვძლიერდები გამიგე? რომ მოძლიერდები ფულიც იქნება, პატარა ფულიც იქნება, ხო და ფული რო იქნება დამლაგებელს დავიყვან. იმ ფანრიანი გოგია რო არის იმის დას ვეტყვი და მოვა ხანახანა დამილაგებს. აბა გამარჯობა. გამარჯობა შენი. როგორ ახარ? რა არის ეს? ხორცია რა უნდა იყოს. როგორია ბიჭო ამდენი ხორცი? ნეტა შენ არა, მოზვერია ბიჭო, დაინახე რა ხორცია, უმად შეშჭამ რა. რას გვია ბიჭო უმად შევჭამ? მე ის კი არ ვარ რა კანიბალი. უყურე შენ ამას. მერე კიდე აქ ეს რო დავაწყო ხო, ბუზები ხო გაჩნდება ბუზები. მერე ბუზები რო გაჩნდება, ბავშვები მოდიან აქ სტუდიაში და ვეღარ იცეკვებენ ისინი, გამიგე? იცეკვონ მერე ვინ უშლით? თანა ბუზი რო დაეხვევა, უფრო კარგა გაიქნევენ ხელფეხსა. შენ ბიჭო პატარა ხო არ ურიკინებ პატარას. რას გვია ბუზები და ხორცები აქ? მაგი არ გამაგონო იცოდე. იმ დღეს კარგა უტკაცუნებდი ყბაში მწვადსა. ბიჭო შენ რას გეტყვი იცი? ამ ხელა კახეთში მე რომ მომოდექი მარტო. წადი ბიჭო, წადი სხვაგან წადი და იშოვე მაღაზია პატარა გამიგე და იქ გაყიდე. ხო. შენ არ მითხარი გაგახსნეინებ დახსაო. ბიჭო მე გითხარი ონლაინ გაყიდე მეთქი, ონლაინ. შენ იცი რა არის ონლაინ? გაგიდეკავენ ტელეფონზე გამიგე და მიუტან მერე იქ, ხო? რითი მიუტანო მერე ზურგითა ბაბაჯანა ვარ. სკუტერით მიუტანე. სად ვიშოვო ეხლა მე სკუტერი? სკუტერი სად იშოვო? ხო. ინდუელები რო არიან სტუდენტები, მეხუთე კურსელები ისინი მიდიან და იაფატყიდიან და იყიდე. არ ვიცი მე მაგისტარება თანა დავინგრევ თავპირსა რა. მაშინ რას გეტყვი იცი? მიხოს გამოვახდი ვირი. ხო ამოვყარე მენჯებიდან რა ვირი გამიძლებს მე ბიჭო. შენ ახლა რას გეტყვი იცი? კაროჩე მე ვარ ახლა ციურისოში წასაცველი გაიგე? ზია უნდა ვნახო იქ. ხო და აქ იყავი შენ? ხო არაფერი დამიყარო აქ ნაგავი. ახალი დალაგებული მაგიცოდე. ახ კაცო, გამაგიჟებს ეს კაცი რა, არა, რა უნდა მოვიფიქრო ეხლა მე? ჰა. რაღაცა უნდა ვქნა. არა ბიჭო. კარგია რა. აი სახლში ეგეც კი არ აკეთებს კაცო. აბა რა სიძახი ბიჭო, როგორ არ აკეთებს? აბა მე სად გავსინჯავდი სხვაგან მაროჩი ხირთმას? არა, შეიძლება ეგრეც არის, მაგრამ რა შეაჩ საქმე? აგ ეთერა რომ მიყურებს, ეგეთ გემოი ვერ ვატან, იგე? იმე, ძალიან გედეე კიდე მაგ ქალსა შენა. რა გინდა, რას ერჩი? ტკბილი ქალია. ვინ არის გუგუ ტკბილი? ნო, კარგი, ვიხუმრე, რა იყო? არ ვიცი რა. აი შეხით მამამშვიდებსა და თორე იგეთი ამბებია ჩემთასა რომ შეიძლება აი ამოხდეთ უფლებიდან. რა იყო, მიხო? ხო არ გირტყამს ეთერა? მიტყამს აი ეს აი გამაკლი ეხა სიდეც გავაბერტყინო თავი. არ მიტყამს, რას მიტყამს? არა გაუგიჟებ იმან გაუხეთქა თავსა. თუ არ მოდის ეგა. მამისმინე აქეთ ბიჭო. რაღაცა გეგმა უნდა შეიმუშაო. ნაღდი ხარ როგორმე შოთაი უნდა გაურიგო რა. იკაციც არ არის, კაცო უარზე და. მაგრამ ეგა თავინებით არ გაყვება. იქნება და იგრე მოაწყო, გაიგე რომ მოატაცებინო. უფრო რაღაცა შეიძლება კაი გამოიდეს მანდა. რას ამბობ ბიჭო? ხო დააჭერინებს შენს თავსა და ემოციას შოთასაც ზედ მოგაყოლებს. ეგრე უნდა გავაკეთო რა. აი, უნდა მოატაცებინო შოთაი ეთე. სხვანაირ არ გამო. რაო? რაო და ეთი. ვინ უნდა მოატაცებინო? სულ გაიგიჟდი თავის ტანსაცვლიანად ა ბიჭო, ჰა? დედაჩემს თავი დაანები მიხო თორე თვალით ვეღარ ამნახავ იცოდე შენ. კარგი გოგო, იხუმრა, რა იყო შენ? გერჯი ის ღმერთი გიშვენის, იხუმრა არა ისა კიდე. მიხო, მართლა გეუბნები იცოდე, თვალით ვეღარ ამნახავ. ვეღარ არა განახავ და მოიყვანცენობნებ გადაკრულსა კაი ქერა გოგოსა მაღალს. ხო და ძირში წაგაჭრი იცოდე. ხო, თავსა და ეგრე იქნება. შენ ეხლა მართლა არა მაიმავე მართლა იცოდე შენ ამ ევიცი შენ ებერია. შენ ეხლა მართლა გეუბნები. რა იყოთ? რა ამბავი მომიწყეთ აქ? გაიხედეთ ირგვლივ ხალხია, ცოტა მორიდება იქონიეთ. მიდი რა დაამატე ეხლა ჩიხითმა თუ გინდა შემოგირიგო, უყურეთ ამასა. ო! ნათლობასა რამდენ კაცზე აკეთებთ? 40. 40 არ შეიძლება ბიჭო, ან მააკელით, ან მაამატეთ. ო, საამწვადეცა მაქვს და სახაშლამეცა. მე სად უნდა მოგიტანო კაცო, გამოდი და წაიღე. ხო დადის ისევ, აი შენი აძინა ცეტი. დაასვი გენოს ბიჭი და მოდით. მაგას ანათლაამთ. აქამდე რათ არ მონათლეთ. ო, კარგი, ხო, კარგი, ერთ სიტყვით აქა ვარ მეგრელთანა. მოდით და წაიღეთ. ძანგ, ძუნგ, ძანგ, ძუნგ, გერმანელები, წინი მედიან და უკან ჩვენები. ძანგ, რა უქნეთ აქაურობითი, ნო? მოგელ. იუ. გამომოდის, ნო. შენის არა ხარ, ნანულას ძმა, ვარდუა. ო, ეგა ვარ და შენის არა ხარ, თამარაის ძმა, ცოლად რომ ატანდით? მერე ვინ გატანდა? შენი დისოინები იყო ეგა. მე რა იყო რა ყელში მეცი რა. შენ თუ მაგ საქმეში ბრალი არ მიგიზღვის, გაგიმარტვე ძმაო. როგორ შენ და აბა, გატყვეთ? არა, ნორვეგიაშია, მეთევზეების გემზე, იქა მუშაობს. ამიკითხეო. გადავცე. რო უქნიათ კაცო აქაურობითი, რა ხდება კაცო, ვერ გავი, აქ სკამები იყო, მაგიდები იყო, დაბომბე აქაურობა თუ რა არის? სასისკი იყო, გემრიელი ხინკალი, რამე, კიცი, კიცმაცური, რამე. ცეკვის სტუდიად გადაკეთდა ესა ცეკვისა. რას ამბობ? მაშ? ფხიზელზე რაღაც ცეკვებს ამ ხალხს მე ვერ გამიგია რა. დედო, დეტე რო დამიბარა, დეტე ტრაქტორი. ფეხ ვერ გამატოკებინე ფხიზელზე, ვარიანტი არ არის. ეგრეა. არც მე მომწონს ეგ ამბავი, მაგრამ რა ვქნა. ეგე ხორცს ვეღარ ავყიდი მერე. თვითონ რაო ხორციოთ მე მესმათ რაო? რა მოგესმა კაცო, იგეთი ნაჭრებია, დნება უცეცხლოდ იწვება. შენ არ გაქვს ხორციო? მაშ? ყიდი? ო. აიცა და უმზეული გაქვს? საუკეთესო. რას ამბობ ბიჭო? მე მაგაი არ დევეძებ, რას ამბობ? ეგე გიპოვნეო. დედამო, რას ამბობ ბიჭო, მიდი. ჩაგვწე, დაჭერი, ყველაფერი გაამზადე, ესე იგი, ესე რა ხდება? დღე გამივიდა 6 თვის ლიშენია აცრაზე. რაზე ხარ აცრილი კაცო? დალევაზე? დალევაზე, მარაზე ვიქნები, ბიჭო, მარაზე ვიქნები. ეხლა გამდის ვადა დღეს 6 თვე პატარა სროკია. მიდი ეხლა დავტრიალდეთ, მაიხედე შამპურები სად არის? შიგნით ექნება მოგელაი. გამაიტა, გარეთ მაყალი გდია. ცეცხლ დავანთებ. შენ დაჭერი, შაწი, რაღაცა და დავლიო თითო ჭიქა რა. დავლიოთ და დავლიოთ. მიდი როგორ ვინმე შემხვდაო, მიდი აბა გენაცვალე, დატრიალდი. მე მიხო, გეუბნები დაანებე დედაჩემს თავი. ნერვიულობით არ მომიკალა ეგ ქალი, ბიჭო. ის აქანო რა უნდა მოიგდეს მაგას ნერვები სადაა? არა, ეხლა ნუ არ უნდა, მაგა ეხლა ძარღვები მაგირად პარაოდები გაიდის. რობოტია ფაქტიურად, ო? ოღონდ ძველებული, ო. ეხლა აი უყურე ამ აი წინებზე რომ ითხრა ოკრაოთანო შტეფცელი დამიმონტაჟეო. რა თუნდა? გეუბნები ღამღამობით იტენება ეგ ჩემისა. ვაი არ უნდა მაგას. მიხო, იცოდე რომ ჩემგან ვეღარაფერს ვეღარ ეღირსები შენა. და აი ჩიხით მაიკიტენე მით უმეტე. მით უმეტე კი არა, კოხტათაც ვეღირსები. მე გენაცვალი აი ამ კრაფეში ციური ზოში კლიენტურა ვარ. შამუარ შაუკვეთავ არ მამიტა ჩიხირტმასა და მიგაკეტამენ ეგრევე. არა ბიჭო, ეხლა ის იქნება აქ რა. მიყვახარ. რა მიზია მოდია შაწუც. ეგ ვის არა აქ ნერვები ბიჭო, ეგ აი შენია. რა ხდება აქ, ჰა? რა ბუზდახვეული მოზევრები ჩამოვარდი? ყურადღება! შენი თქმანი ჩამოდის. ჯიჟი დათუა. მე ჩამომყავს აბა? ვაიმე! რას? შენ ბიჭო, ცუდი სიზმარი ხო არა ინახე? რა შენ ჩამომყავს? აბა, ესენიც ეთერამ გადაჰკიდა, დააკვირდი თუ არა? ჰა, შენა ეხლა. ეთერა რაღა შუაშია. რა შუაშია იცი? მე ველაპარაკებოდი ტელეფონზე გიჟდათუას, ხო? ხო და მინდოდა რომ მშვიდობიანად მომეყვანებინა კაცო ჩვენი ურთიერთობები და ამ დროს გამომგლიჯა ეთერი ჩემი სოტოვი და რა უთხრა იცი? თუ კაცი ხარო ხო, ჩამოდიო და შენი ცოლიო დაიცავიო. ო, ეხლა რო ვაკვირდები და მაშინაც ფაქტიურად იპრაში გაწერა მაგას. ო, ნუ წმეტავ შენა. ვაიმე, დემერხა და დეგერხათ თქვენცა. ბატონო? ო, შენ კიდე რა. ეგე? აგეგერიც. შენ ნუ გაშენი ამ ზიას ვენაცვალე. როგორ ბეტონის კედელი ესე გადაგეფარებინო შენ ესე. ო, გადაეფარები, მაგრამ შენაც ცომენტის პროცენტი გაკლია და რო შემოგრას მიგაკრებს ხორესავით. მინებესაც მიმაგრებს. შენ მე ის ხო როგორი ვარ კვახი. მე მაგას უძავ რაც საჭირო არის იმას გამიგე? ზია, სადაც წვრილიაო, იქ გაწყდესო, ხო გაგიგონია არა? შენც ცოდო ხარ გოგო. კარგით ეხლა, კარგით დაიწყნარდით, ჩამოვიდე და ჩამოვიდე, კაცო. არაფერიც არ მოხდება, კაცო. მივხედავთ საქმესა. ვერ მოვაგორებ ჩვენა და მიუქცევ ეთერასა. ვაიმე. დაიწვას კაცის გაჩენის დღე, ჰა? დაიწვას. ერთ დღეს ყოფილა გაჩენილები კაცი და ქვა. ეგა ბიჭო, ქალზე არის ნათქვამი, ქალზე. რაქენი მორჩი იეგენი? ო, მორჩი, ო, ვერ ხედავ რომ მორჩი. ორი სეზონი გოგო აღარ მომეკარება იმით არა სული მიდის ნივრის სახელებზე. კაი ბიჭი ხარ, კარგი ყოჩა. ჰა, ეგ არ გინდოდა, ხო შაგაქია რა? ო, შამაქე. ნანულ, აი მა კი მორჩი, მაგრამა. ეხლა წავალ მე ზვიადასა მუსიკანსა დინამიკები უნდა მივყიდო, გოგიას წლივ მოპარე. დეგდე ბიჭო აქა. სად უნდა წახვიდე? ესენი რო დაარჩიე მწვანელს არ უნდა დაჭერა. შენ რაღაცო ხო დაჭერი მწვანელი? ვაიმე, აი ეს მწვანელი ეყოფა და ამოდონა ბადრიჯანსა, ჰა? ვაიმე, მე ნერვები აღარა მაქვს კაცო. ეტყელაც იქნება რა. მამას ხალხში დაეტანას არა. რა მაგდანასა რა? რა და დავმალამ. მიდი მიხედე კაცო საქმესა რა. ოხ კოლაშრატაშვილო შენ მოკეთილი გული რა. გამოვიდი გენაცვალე. აბა, შავიწიო წმინდა გიორგის მადლი. წყალობდეს მის მადლდება. ო, რა დაინახე, რატომ აგრე ჩაი არა დედამ. დაინახე, ბიჭო, როგორ მამნატრებია დალევა. 6 თვე შენ ეხუმრები, ბიჭო, ეხუმრები 6 თვე, პატარა საქმეა, პატარა დროა, ჰა? რა იყო, რად გიკვინა მაგ შობელძაღმა? რად გაგიმეტა ეგრე სატანჯველათა? როგორ მან სულ ყველაფერი მაგაი. როგორი ავის თვითონ არ არის ეგ ფანრიანი გოგია. იგეთი ავის ძაღლი ყავ, მე მაგის სულ ყველაფერი მე მაგ. ო, ერთხელა მეც მიკვინა მაგი ძაღლმა. 4განა. 4გან? მაშ 4გან რათა კაც? რა ვიტყობა, კაი ნაჭრებს არ რჩევდა ბარა. მე ზემში ხო. იო. რა სა? ამათ აქ რა უნდა თო? მოგელი მასწავლებელი აქ არის. მოგელი მასწავლებელი, მაგრამ რა უნდა გასწავლოთ, მეკრულიო? ცეკვა. მოგელამ ცეკვა იცის ნო? რატო არ ეცოდინება რა? პრიზი შიგეთი ყოჩაღია, რატო არ ეცოდინება? ცეკვაო, დედამო, რა კარგიაო? დააგვიანდება მაგას, შვილო. წადით სახლში და მშობლებს უთხარით. ემიკოძიასა ხორცია კარგი გასაყიდი ცეკვის სტუდიაში თქო. რასა მობუეტო, ხორციც აგვაქვს, პურმალი ყველაფერი, რა გვაკლია? ცეკვა და სიმღერა. სად უნდა წავიდნენ? თავისით მოვიდნენ აქა ცეკვა და პალღებო მაიცა, აბა დალაგდიდი. რასა მოკაცო, რა კარგია, მოდიო. მოდი რა ცეკვა, დედამო, ეგეთი ცეკვა მიყვარს იგრე. დედამ. იო, ემილი, დოლი ხო აქა გაქვს შენ? მაშ კაცო. აიღე მერე რაღაც უყურე, ბიჭო, დაკადოლი. ბაღები არ დააფრთხო ოღონდ ეხლა, აბა მიდი. ვიმე მარო, არ ვიცი რას აღარა ვფიქრობ გოგო რა, ის გიჟი აქ რო არ ჩამოუშვა. იცი რა მოვიფიქრე, საზღვარზე რო დავრეკო გოგო და რო უთხრა გიჟია მეთქი, არ შემოუშვან იქნებ, ჰა? რას ვიტყვი? რას ვამბობ გო? ეგრე არ გამოვა, მაგაი ვინ დაგიჯერებს? ვიმე, რათა ჯერება უნდა ქალო, სახეზე რო შეხედავენ, მიხვდებიან რანაირი გიჟიც არის. რა ვიცი, აბა, არა მგონია რომ კანონი მაგასა იკრძალავდეს. რა ვიცი, აბა, რა ვქნა აღარ ვიცი რა. არ გინდა შენ დათუაი ჩამოსვლა. ვიცი, მესმის შენი, განა არ ვიცი, მზია, მაგრამ მაგისა და მოგელას კონტაქტი უნდა შესდგეს. ადრე იქნება თუ გვიან. თორე შენც ცოდო ხარ, გოგო, როდემდე უნდა იყო ეგრე? გეუბნები, გოგო, აქ რო ჩამოვიდეს ეგა, აუცილებლად მკვლელობა მოხდება სოფელში. კაია, ჩემი კაცო, არავისაც არ მოიკლავს. ის კი არა, ქალო, მე მოვკლავ ვიღაცასა, ვიმე ეგრე მაქნებები დაწყვეტილი უკვე. არა რა, რა მინდოდა, რა მემოგელებოდა ხა? ძია. რო დაურე გოგო, რო დაურეკო და გადააფიქრებინო. უთხარი რომ აზრი აღარა აქვს ჩამოსვლასა თქო. მოსახდენი უკვე მოხდა თქო. რას ამბობ, ქალო? რეებს იძახი, აბა დაფიქრდი. რა მოსახდენი? შენ მე ის ხო არა გგონი ვარ, ის არა ქვია იმას. ნუ რაც ქვია რა. კარგი გოგო. შენ ეგრე უთხარი და რა გენაღლება შენ კიდენე. გაბრაზდება და აღარ ჩამოვა ის კიდე. ან კიდე ისე ჩამოვა მტრისას. მიდი დაურეკე შენ, მიდი. ქალო, განა არ ურეკავ, მაგრამ ეტყობა, ქალებში გდია ის გავხრებული ისა. აბა ეგ იქა მუშაობით თავს არ იკლავს. მე ეგა იქა საგულაოდ არის წასული და შენ კიდე ებოდიშები? აბა შენ ყოფილ ხარ რა. რა ვიცი, აბა ფაქტები არ მიჭირავს ხელში და რა გუთხრა? რა ფაქტები უნდა მო? კაცი, თვალს რომ მოიქცეს იმ წუთში ქალებში გარბია რა, არ იცი? რა ვიცი, მოგელა არა ჩანს ეგეთი მარო. ხო, რა იყო, რანაირად მიყურებ ეხლა? მაღლა დაბლა მაღლა 1 2 3 4 5 6 8 1 2 3 ხედავ რა კარგი ბალღები ყოლია მოგელას და 1 2 3 მოდი შვილო, მოდი აიტეხე ერთი ლუკმა რაღაცა, მოდი გენაცვალე, მოდი არ გინდა? არ გინდა გენაცვალე. არ გინდა? ძალიან მომწონს, ძალიან ძლიერი ბავშვები არიან რა. 7, 8, 1. მე ცხოვრია რომ მოგელა თან. ცეკვა არ უნდა ვიცოდე კაცო ერთი წესიერი ცეკვა, ჰა? ემატე რომ იყო შვენიერი. შეხოდოლი გაქვს არა? მაშ კაცო, იგე. აბა ერთი დაიწყე. აი რა მოდი დახით. ერთი ორი მაღლა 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 მაღლა. აი მაგარი კარგი ხარ. რამდენად უპარტყუნებ დორს, არის რიტმი არ უნდა მეცე მაგარი პატარაზე რიტმი. აბა. ბავშვები არ დააფრთხო, რამდენად დაიწყე კაცო ეს ვერ ახარ შენ რა. აგე? ბიჭო, ბიჭო, ვინ მოვიდა? ეს ვინ მოსულა გაროჩე? მოდი ხელი ჩამომარდია გერწიე რა. როგორ ახარ მოდი. რამდენი ხანი არ მინახი ხარ რა? რა კარგი ბაღები ყოლი აქ, რა კარგი სტუდია გაგიხსნია კაცო. ბაღები არიან ეცენი. ეს იცით ბავშვებო ვინ არის? ვა, ეს რო არ იცით თქვენ ვინ არის, მე გეტყვით ვინ არის. ისია კაცო, იცია. ხო. ბიჭო, ემი, მასინძელი მოიდა, შენ ეხლა მწადები დაყარე, მიდი სუფრაზე. დაყრილი არ არის. მოდით აქა, მოდით. შენ კიდე გაუშვებ ბალღები სახლში. ვერ ახედავ კარგ სულ რაფერს ასწავლობენ ჩვენ ხელში. რასა, ბიჭო, რა უნდა გავუშვო? ბალღები აქ ასწავლობენ ანისა და ბანისა. მოგე, შენიერი. აქ იყვნენ, არ გაუშვა რა. მოდი, ჩვენთან პური ჩემონ ისწავლონ, კაცო, მიცვლა, მოსვლა, რაღაცა. და იმწვადი გა? აბა რა. ბავშვებო, რა ქენით იცი? წადით ახლა თქვენ სახლებში. წადით და ხوان მოდით ისევ ამ დროს გამიგე? ისევ ამ დროს მოდიციებ, მოდით ამ დროს. წადით ახლა, წადით. წადით. არ გაუშვა, კაცო, რაც უშევ, კაცო, ბალღებსო. რას ამბობ, არ დაწვენაცვალე? ეს ევროპის კონვენციის თანახმად ხო ბავშვების უფლებების დარღვევა არის. აბა ბავშვებო, წადით, წადით და ხوان მოდით, ხوان ისევ, ხო? ისი კონსერვითაო? ლავასულ კონსერვები და შპროტები გახსენდება შენ წიე? კონსერვი კი არა, კონვენციაო, კონვენციაო, ვერ გაიგე? დაასხი, დაასხი. ვერ გაიგე, მაგა ნელ-ნელა გასწავლი ყველაფერი. გოგი, გოგი. წახვედი და აი მიმატოვეს ვარდივით ქალი, ჰა? აი შოთაცა, როგორცა ვარდსა ბულბული, აი ეგრე შრამა მიჩნდა. ისე ყვავს კი გავს. გოგი ისე კარგად კი მღერის. ხო. რა იყო კაცო, რას მიყურებ, კარგად ამღერის მეთქი, ხო? შენც გემღერა მერე. ჰა? რას გარბოდი, ა? აიშვირე ფეხები და წახვედი აქედანა. ქალო, მანე რა შახარით გული ვერ გავიგე, ბიჭო, რა გინა? ამხადეთ თავი, ნუ ამხადეთ თავი ამ შობეწაკლებმა. ჯერაო მზიამო სახლთან გავიაროთო, უნდა გამოიცვალო. აი ემათ რა გვეცაბრაჯია ვინ არის, ჯო რა რა მნიშვნელობა აქვს ამაი რა ეცამე ვაზეტა. შააყონეს გული ბიჭო. რა ხდება კაცო, ხომ შვიდობა? ჰა? აი, ეთერა დეიდრა, როგორც გამიგიჟე ის, ისედაც გიჟიდა თუ აი, ისე მოიყვანე ეხა ჭკუას. რაო, ჩამოდის? ჭკუა დაუშლის თუ ჩამოვა. ხო, თუ კი ჩამოდის, გაამზადე რაღაცეები, ეხლა სტუმარი ხელწარედები ყარ დავუყოდე. კარგი ბიჭო, გაჩვდი ერთი. გაჩვდი, ჰა. რა ვქნათ ეთერა დეით, ჰა? აი, როიძახი გამიგიჟეო. არა, როდის იყო ეგა დალაგებული? ჩამოვიდეს მერე. აი, ყურებზე ხახვი არ დააჭრას ვინმესა. შენცა ცოტა მკაცრად უნდა დახვდე, გოგო. ხო. ვისა, ქალო? გიჟდა თუ არა? ხო, მაგაცა. უნელიურობ კაცი შენ ანუ შაჭამებული კაცო რა. გიჟდა თუ არა ეხლა ჩვენთი ნაცხელა, ბელარუსიაშია ეგა და გლებირობს კაი-კაი გოგოებში ეგა. ეგე? აჰა. მოურჩი მე. წავედი ახლა მე გარეთა. მაიცა კაცო, სად მიდიხარ? რა გინდა გარეთ არავინ არ არის, ვერ ახედავ დაბნელდა. აღარ მეშინია მე სიმნელისა. რა შეშაალოცინე იმი მერე, ო. ბიჭო, დეტიე მეთქი აქა. ეგე ჩაიდავლიოთ, დავისვენოთ. რა დროს გარეთ ბორიალია? მე. რას მიპრა ვერ გავიგე მე რა გავაკეთო და როგორ გავაკეთო? ბოლო მე კაცი ვარ თუ ის არა? ო, ეგა ხარ, ეგა ზუსტადაცა. აბა ახლა ამას უყურე მართლა და მართლა შენ როგორ მოკითვე ხოლმე რაღაცებს და თავდენ უტამაჯდები სულა გაიგე? ვაიმე, რა დღეში ხარ შენ აჰა? ერთი ვარდუა გხედავდეს რა, მოკვდებოდა სიცილითა ეკარო, კაცობ რა. ერთი შენ მადლობა, კიდე ფეხები არ მამჭაბოს რა. აი! აბა როგორ ხარ, ციციანთებო? ჩემი სიმართლისთვის მებრძოლი ძმა შენ კი გენაცვალე შენ აჰა? შენ კი მენაცვალე, მაგრამ შენ რა თქვი ბიჭო? ისა რა ქვია, ჩემი კარგი მეთქი. რაო? ჩემი კარგი მეთქი. აი, დედა ყუოში. ბოდიში იქით იყოს და რას ეძებ, ვისთან ახ? სად არის მეთქი? აი სად არის? სად არის ეს მუშტზე უნდა დავიკლა, აი ნახავ თუ არა რა. მიხო და მარო. ბედი არ გინდა მაგიდე დავატირე, თავი ადგილზე რო უნდა მამესწია რა, მაშინ არ ჩამოვიდა ეს მუტრუკი ესა. რაო? ერთი მაგასთან გამიშვიდა მე, განახებთ მაგას რას უძავ გამიგე? კარგი კაცო, ერთხელ იყო ძლივ გადაგარჩინე, ეხლა კიდე შენი სუდნოებით მარბეინე, იო. ერთი შენ ვერ გაგაბლატავე რა. ყურები ხო არ დაგაჭრა, ეგება ცოტა გაავდე. შენ ეხლა გიგი ხო არ ხარ, რა ყურები უნდა დაგაჭრა? მოღალატე კაცსა, დანდობა არა აქვს. მე ჩაიწერე მაინც არ დამავიწყდე. მიდი გოგო, მიდი ერთი დაურეკე მოგელაიო. იქნება და არ მივიდეს დღეს შამოში, რამენაირად თავი არის. მზია ჩემია, გაიგე. შენი ანი, შენი ფეხები გამიგე? ინა ჩაგანგრიო მოწნული შტოფივით. მოდი აქ ა. მოდი მოდი აქ. აი, ცოტა ვერ გავიგე. აი.